Hi, mommy. მოგესალმებით, ჩვენი მყოფებით ქუთაისში, ზაქარია ფალიაშვილის სახლ-მუზეუმში და ახლა ვდგებათ მის აივანზე, სადაც მე-19 საუკუნეში იწერებოდა რადიკალურად განსხვავებული მუსიკა, მაგრამ დღეს ჩვენს სტუმრად ყავს ჯგუფი Silver Side, რომელიც შეგვისრულებს სიმღერას გამოანათე. წარმატებებს გისურვებთ, მოვისმინოთ. ხი მაგრამ არა უშავს ბიჭებო ძალიან მაგარი იყო ქუთაის ჩამოვეთ ესე იგი უსმენ ძალიან მაგარ მუსიკას და თბილისშიც უთხრათ ხალხს სად შეიძლება რომ მოისმენოთ თქვენი მუსიკა YouTube-ზეც შეუძლიათ მოისმენოთ რაღაცები ნახონ Facebook-იც გვაქვს ჯგუფი Silver Side-ის აივანზე მოისმენენ Play-დან უკვე რა თქმა უნდა და Facebook-იც გვაქვს და კიდევ თქვენი საშუალებით მინდა მოგიკითხოთ ჩვენი დრამერი ბადრი ძალიან კარგი. ბიჭებო, წარმატებებს გისურვებთ და იმედი მაქვს, რომ სხვა დროსაც კიდე თქვენ ჩამოყალთ თბილისში, ჩვენ ჩამოვალთ ქუთაისში და ერთად ესეც კარგ მუსიკას გავაკეთოთ. ხო, ის გამომჩა კიდე. ხალბატონ ეკალე მონჯავასთან შეგვიძლია მოგვისმინო. აჰა. თითქოს ყოველთვისში გვაქვს ხოლმე კონცერტები. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ და გინახულებთ ისევ აივანზე. Hi, mommy.